Ჩვენ კვლავ ეთერში ვბრუნდები ჩვენს მეორე სტუმართან ერთად, ლია ელიავა ჩვენი სტუმარი, პროფესორი, ეკონომიკის ექსპერტი. დიდი მადლობა, ქალბატონ ლია, გამონახეთ დრო და მობრძანდით. Კაცმია, დღეს მე მინდა ვისაუბრო ევროკავშირის წევრობაზე თქვენთან ერთად. Ანუ ჩვენი საზოგადოების ნაწილი მართლაც გულწრფელად მიიჩნევს, რომ აი ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი თუ არ გვექნა, ევროკავშირის წევრი თუ არ გავხდით, საერთოდ იქცევა ქვეყანა, დაიქცევა ჩვენი მომავალი და ნაწილი მართლაც ასე უყურებს ამას და შინაგანი შფოთი აქვს, რომ ამის გარეშე ქვეყანა არ შეიძლება განვითარდეს, რომ კეთილდღეობა, სოციალური დაცულობა, ჯანმრთელობის დაცვა და ყველაფერი სიკეთე მოდის მხოლოდ და მხოლოდ ევროკავშირის წევრობით. Ჩვენ ხშირად შევხვდებით ხოლმე, არის ისე სოციალურ ქსელებში, თქვა სატელევიზიო ეთერებში, არის შედარებები, რომ იქ ამდენია პენსია, ამდენია ხელფასი, აი ესეთ კარპირობებში ცხოვრობენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ბუნებრივი რომ ადამიანებს ეს უნდათ და ამის გამო შინაც კი დაარქვეს, ანუ სახლიც ხო ყველაზე ახლობელი ადგილი ევროპას. მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ ამ ადამიანების, არა მარტო ამ ადამიანების უმეტესობას, ზოგადად ჩვენი საზოგადოების და ჩვენი ხალხის უმეტესობას წარმოდგენაც არ აქვს, რა მექანიზმები მუშაობს ევროკავშირში. Და ეს მექანიზმები როგორია, მოწონთ თუ არ მოწონთ ეს მექანიზმები და მარტო კარგი ხელფასი ხო არ არის საქმე, რა სუმახსენდება ხოლმე არსენა მარამდელში, აი ტყეში რომ გავარდება არსენა და მარინა. მარინას ეგონაო ტყეში ცხოვრება იყო პირველად, რომ არსენამ ხის ქვეშ ნაბადი გაუშალა და თვითონაც წამოგორდა და მარინაც წამოაგორა, მაგრამ სულ სხვა რაღაც აღმოჩნდა, შემდეგ ტყეში გახიზნული არსენას და მისი რაზმის ცხოვრება და გაცილებით მძიმე ვიდრე ეს იყო. Თუ შეიძლება რომ ვისაუბროთ იმაზე თქვენ რომ გვიამბოთ, რა ვალდებულებებს და რა უფლებებს გვაძლევს და რის საშუალებას გვაძლევს ჩვენ ევროკავშირის აი ამ ოჯახის წევრობა და დავიწყოთ ბენეფიტებით და შემდეგ უკვე გადავიდეთ მეორე მხარეზე ვალდებულებებზე. რა თქმა უნდა, ილუზია იმისა რომ ევროკავშირის წევრობის შემდეგ საქართველოს მოსახლეობას ექნება უფრო მეტი შემოსავალი, მამას გააჩნია გარკვეული საფუძველი. ჩვენ როდესაც გავდივართ ქვეყნის გარეთ ევროპაში, გონია რომ ეს არის დავარცხნილი ალოკილი ქვეყნები, რომლებშიც მართლაც ადამიანები ცხოვრობენ ბედნიერად. Და შეიძლება ითქვას, რომ ნაწილობრივ ასე არის. Ай, იცით როგორ პირდაპირ მინდა უარყოფითზე გადავიდე, იმიტომ რომ დადებითის ჩამოყალიბება არის ძალიან რთული ჩვენი ქვეყნის სპეციფიკის ხო გათვალისწინებით. Რა ექნება დადებითი ბენეფიტი საქართველოს ევროკავშირის წევრობისგან? Ну, პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის თავისუფალი გადაადგილება მუშაობის უფლებით. Ანუ ეხა თუ შეგვიძლია მხოლოდ ვიმოგზაუროთ, ხო, ვიმოგზაუროთ, უვიზოთ, მაშინ შევძლებთ ოფიციალურად დასაქმებას. Და აღარ გვერქმევა, ქართველები ბევრი არ ევროპაში, უკვე როგორც არალეგალები, ხო? ეს არის ერთ-ერთი დიდი ბენეფიტი. მეორე მნიშვნელოვანი ბენეფიტი არის განათლების დონე, რომელიც მიესადაგება ევროპულ განათლებას. ჩვენ კი ეხლა ვცდილობთ, რომ აი თქვათ, ბოლონიის პროცესს მივყვეთ, მაგრამ ჩვენი განათლების დონე და ხარისხი ბევრად ჩამორჩება ევროპის განათლებას. Მესამე ბენეფიტი ალბათ არის ის, რომ არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის ადამიანები მიიღებენ უფრო მეტ უფლებებს და საზოგადოებრივ აღიარებას საკანონმდებლო თვალსაზრისით. მეოთხე ბენეფიტი არის ის, რომ ევროკავშირი ეხმარება ახალ მიღებულ წევრებს ეკონომიკის განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის განვითარებაში და ამისთვის ხარჯავს გარკვეულ თანხას. Რა თქმა უნდა, ეს არ არის ასწაული თანხები, მაგრამ პატარა მათი მცირე ნაწილიც რომ თქვათ სოფლის მეურნეობაში დაიხარჯოს, ეს რა თქმა უნდა ბიცკს მიზემს ჩვენს ეკონომიკას. აი რა თანხაზია დაახლოებით ლაპარაკი? Ну, ეკონომიკის სიდიდიდან გამომდინარე, ну, 3-4 მილიარდი ევრო. ისიც არა ერთჯერადი, არამედ გაწერილი ყოველგვარი მარცხნიდან მარჯვნივ ხარჯვის უფლების გარეშე, ანუ პროგრამული თანხები არის. ასე რომ ვიღაცას თუ იმედი აქვს და იძახის რომ აი ამოდენა ფულს მოგცემენ და ჩვენ ამას ნაწილს ჩავიჭრიალებთ ჯიბეში,
ეს არა, ეს პრაქტიკულად შეუძლებელი არის. Ну, სოციალური, ხო, კანონმდებლობა, კანონმდებლობა რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა შეესაბამებოდეს ევროსტანდარტებს, ანუ ფაქტობრივად ასახავდეს მთლიანად მათ კანონმდებლობას. Da, răcea e bine social urșperos. Ai spus magali, helpasi da magali pensii. Aha, social urșperosi rătcma unda să social uri casat semle bimiu axlov deba. Europol dones ohund. Am social uri casat semle bim valde buleba gajnia tweetm tavropas da ara eurocaușers. Anu is ara istoriz mauțile blat unda i xosb tquat pensii am deni. Da, să iei un dagas. Ai, e sucul schiasa kitri, am sucul negativ, și visa obra. Da. Helpa se bizdone. Ahat, ce în rova darept, eurocav și rescuer, ne-am zis, ce întus, helpa se bizdone, are titi, ce în igad musahedi. Da. Ma gramatic ad musahedi, dar pase bizdone, stanșe darebit, mati helpa se bizdone, dulat, araris magali. Da, țalen titi procente, iaris musahle obis, romelic. Helpasidan helpasamde puls ver agrovebs, anu qualaperi mizdis kharchebshi da akhlobit isetive situatsia rogorc sakartveloshi. Shesabamisat, nu es tsiritadi aris benefitebi, rats sheizleba sakartvelos mosakhleoba miigos am evrokavshiris tsevrobiskan. Rats sheekheba problemul s-a kitxebs. Valdebulebebi, ra valdebulebebi gvekisreba am benefitebis sapirtsonet. Ai isev socialurs daubrundeb. Mtavrobebi valdebulni arian gazardun socialuri gasatsemlebi. Shemoiqon tvkat khelpasis minimaluri done da gazardun tvit khelpasi evropul donestan. Ai dakhiravebi dasakmebul sferoshi rogor izrdeba khelpasebi evropul donemde. Საქართველოში ამასთან დაკავშირებით იქნება ძალიან სერიოზული პრობლემები და რატომ? ევროკავშირის წევრობა ნიშნავს, რომ ჩვენ ფაქტობრივად ხსნით მთლიანად საზღვრებს ევროპული საქონლისათვის და ევროპული საქონელი შემოდის საქართველოში. ბუნებრივია, ის არის საკმაოდ მაღალფასიანი. Ამიტომ დაბალფასიანი საქონელი, აი ესეთი როგორც დავშვა თურქეთიდან შემოდის, ხო, ან რუსეთიდან შემოდის, განიდემ ჩინეთიდან, რა თქმა უნდა, განიდევნება თანდათანობით საქართველოს. Რატომ განიდევნება? ის ძვირი ეღირა და ეს იაფი, მე რატომ არ ვიყიდი იაფს? Შენ ვალდებული ხარ იყიდო ევროკავშირის პროდუქცია, იმიტომ რომ შენ ხარ უკვე ევროკავშირის წევრი. Შენ ხო ინტეგრირებული ხარ ხო ევროკავშირში? ხო, მაგრამ მე ხო შემიძლია გამოვიწერო თურქეთიდან, გამოვიწერო ჩინეთიდან, არა, ეს უფლებამ არა გამოწერა ეს წრილმან, ხო, ეს მე ვიზახი ზოგადად ხო ეკონომიკის მასშტაბით. Და შესაბამისად მათი პროდუქცია ძვირი პროდუქცია ბუნებრივი არის, ძალიან სერიოზულ წნეხად დააწება როგორც სოციალურ გასაცემებს, ასევე ხელფასებს და შესაბამისად ფაქტობრივად თხა ვიყიდე, თხა გავყიდეს დონეზე ვიქნებით, ანუ მოგება არაფერი. აი მაგალითად ესტონეთს დასჭირდა 20 წელი იმისთვის, 2003 წლიდან 20 წელი იმისთვის, რომ რაღაცნაირად გაეთანაბრებინა შემოსავლების დონე ევროპის დონესთან. ეს ძალიან რთული მომენტია. Რატო გაუჭირდება სახელმწიფოს, ანუ სახელმწიფო ბიუჯეტს ასეთი გამოთანაბრების გაკეთება? ჩვენ ახლა ძალიან ესე შემართებულად და ემოციურად გვეუბნებიან, რომ აი საქართველოს ეკონომიკა იზრდება ამდენი და ამდენი პროცენტით. იცით რის ხარჯზე იზრდება? იყიდიან კვერცხს, დავშვა თურქეთში, შეფუთავენ, ხო, გაყიდიან. ეს აისახება მთლიან შიდა პროდუქტში, რომ ეს არის ადგილობრივი წარმოება. ანუ ფაქტობრივად სხვისი პროდუქციის გადამუშავება ეს ზრდის მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობას. არაფერი არ იწარმოება, ხო? შემოდის იმპორტი, ფუტება, ხო, ეგ შაქარი ფუტება ფული და შემდეგ. და ეს ზრდის მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობას. სინამდვილეში მისი ზრდა არის საკმაოდ მდორე. მაგრამ აქ არის ერთი მომენტი, როდესაც შენ რაღაცას ფუთავ და რაღაცას სხვა რაღაცას აკეთებ, ხო? შენ ასაკმებ გარკვეული ოდენობით ადამიანებს და ეს ადამიანები ღებულობენ ხელფას და ამ ხელფასის, ხო, 20% მიდის სახელმწიფო ბიუჯეტში. ევროკავშირის შემოსვლასთან საქართველოში
Այս մոմենտები იქნება ძალიან შეზღუდული, ანუ ევროკავშირი გეტყვით, რატო ყიდულობ თურქეთიდან, აგერ ჩვენ შესანიშნავი კვერცხი გვაქვს და შემოვიტან ამ კვერცხს. ანუ ფაქტობრივად შეიძლება ჩაკვდეს ეს პროცესი გადაფუთვის, მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის და შესაბამისად ბიუჯეტის შემოსავლების ზრდის. გარდა ამისა, ვინაიდან სახელმწიფოს ექნება ვალდებულება გაზარდოს საპენსიო გასაცემლები და ხელფასები, ის იძულებული იქნება სახელმწიფო სექტორში დასაქმებული მოსახლეობის, ასე ვთქვათ, განთავისუფლების სამსახურიდან. Იმიტომ რომ საბიუჯეტო ბიუროკრატიული აპარატის რაოდენობა? Კი, იმიტომ რომ მოზოგოს ფული და გაზარდოს სოციალური გასაცემლები. Ეს გამოიწვევს უმუშევრობის ბუნებრივ ზრდას. Ეს არის ყველაზე მძიმე ეკონომიკური მომენტი, რომელიც მოყვება ამას. Გარდა ამისა, საქართველო დაცარიელდება. Ისე როგორც დაცარიელდა ბალტიისპირეთის ქვეყნები, კი. Ანუ ახალგაზრდებ, ამათ ვერ გაამტყუნებ, მაგრამ ახალგაზრდებს უნდა კარგი ცხოვრება, ხო? ნიახური ხო არ ახარ მეორე მოხვიდე ამ ქვეყანაზე. ამიტომ ახალგაზრდობის მეტი ნაწილი გავა ქვეყნის გარეთ, უკეთესი ცხოვრების საძებნელად. Ჩვენ ისედაც ისინი იპოვიან ამ უკეთეს ცხოვრებას იქ. იპოვიან. Ჩვენ ისედაც რთული დემოგრაფიული მდგომარეობა გვაქვს და ახალგაზრდების წასვლა ფაქტობრივად ერის ამოწყვეტის პროცესის დაწყების ტოლფასი იქნება. ეს საკმაოდ რთული მომენტია. ჩვენ საუკუნეების შემოვინახეთ ჩვენი გენი, ჩვენი ენა, ეს ყველაფერი თანდათანობით შეიძლება გაქრეს, როგორც ასეთი. Акве ვიტყვი თუ შეიძლება ქართულია. Да, роდესაც ეს ღია კარის პოლიტიკა ალბათ გაგრძელდება, ხო? Ану ჩაენაცვლება ამ მოსახლეობას აღმოსავლეთიდან, აფრიკიდან, სამხრეთიდან. Ზუსტად. ყველა ევროკავშირის წევრს ქვეყანას აქვს ვალდებულება მიიღოს ტოლვილები თავის ქვეყანაში. Ასეთი ვალდებულება ექნება საქართველოსაც. Ანუ უკვე ტოლვილები შეიძლება არა გერმანიაში გაუშვან, დავშოთ მეტი წელი იქ მიდის, ხო, ცხოვრების მაღალი დონის გამო, არამედ შემოუშვან საქართველოში. ხო? Და თქვენ წარმოიდგინეთ, ფაქტობრივად 3 მილიონი ამ ქვეყანაში თუ გავიდა ახალგაზრდობა, ეს ჩათვალეთ 2 მილიონა 300 000 დარჩა, შემოვიდეს 300 500 000 უცხოელი ადამიანი, რომელიც აქ ფეხს მოიკიდებს და თქვენ იცით საქართველოში ვინ შემოდის, მე აქედან არასდროს არ მიდიან ხოლმე. ესიც არის ძალიან სერიოზული პრობლემა. Კიდევ არის პრობლემა იმისა, რომ აი თუ შეიძლება მაგალითებით რომ ვილაპარაკოთ, აი ბალტიისპირეთში რა მოხდა და ეს მხოლოდ ბალტიისპირეთში მოხდა, სხვა ქვეყნებში ასე არ არის, თქვა პოლონეთში, სლოვაკეთში, საბერძნეთში. Მე ვიცი რომ საბერძნეთსაც აქვს ეს პრობლემა. Და მათ ძალიან რთული დემოგრაფიული ვითარება აქვთ, ჯერდი ბუნებრივად მცირდებიან და შემდეგ მათი ახალგაზრდობაც გადის. აი მაგალითებით რომ ვთქვათ, ევროკავშირის მოქმედ წევრ ქვეყნებში რა ხდება აი დემოგრაფიული სურათის მხრივ. აი მაგალითად ჩეხეთმა რა გააკეთა? ჩეხეთი ვალდებული იყო მიეღო ტოლვილები, მაგრამ განსხვავებით სხვა ქვეყნებისგან, ისინი ნახტ ფულს ტოლვილებს ხელზე არ აძლევენ. რაღაც აძლევენ საცხოვრის, აძლევენ რაღაცა სპეციალურ ტალონებს, ხო, რომლითაც ისინი ყიდულობენ პროდუქტს, ანუ ფულზე ხელს არ აძლევენ. ეს არ მოსწონთ ტოლვილებს და ცდილობენ რომ ჩეხეთიდან გაიქცნენ. ანუ ფაქტობრივად ამითი დაიცვა ჩეხეთმა თავისი ქვეყანა ტოლვილებისგან. კი, იქაც არიან ძალიან ბევრი ვიეტნამელები და ამ შემდეგ, მაგრამ მაინც მეტნაკლებად მონოერი არის ჩეხეთი. პოლონეთი სანამ შევიდოდა ევროკავშირში, მან ძალიან სერიოზული მოლაპარაკებები გამართა ევროკავშირთან. თავისი პრეტენზიები წაუყენა, თავისი რაღაც პოზიციები ჩამოაყალიბა და დიდი მსჯელობის შემდეგ ევროკავშირი დასთანხმდა პოლონეთის პოზიციას და მიიღო ევროკავშირში, როგორ გითხრათ, არა როგორც დაუშვათ საქართველოს მიიღებენ არასრულფასოვან წევრად, ხო, არამედ როგორც ქვეყანას, რომელსაც გააჩნია თავისი პრეტენზიები. და ეს პოლონეთს რატო გაუგორეს ასე წითელი კოჭები? ძლიერი ქვეყანა. ძლიერი ქვეყანა არის და იმიტომ. და აწყობდათ კიდევაც. აი, რაში აწყობს თქვა ევროკავშირს ახლა საქართველოს მიღება? ეს არის ხარჯის გარდა არაფერი არ არის.
Eurocavshiristvis, magram Polonetis ეს არის ევროპის ნაწილი და მათ სჭირდებოდათ გარკვეული ტერიტორიის არის. ხო, რა თქმა უნდა. კიდევ არის რამ დემოგრაფიულ ვითარებაზე კითხეთ, მაგალითებით მეთქი, ანუ ბალტისპირეთში ახლა ფერტილური ასაკის მოსახლეობა არის დარჩენილი. Ой, მე ძალიან ცოტა. Ძალიან ცოტა, ძირითადად არის ასაკოვანი ხალხი, მოსახლეობა, ეკონომიკა ფაქტობრივად დანგრეული აქვთ იმის მერე, რაც ევროკავშირში შევიდნენ, ანუ იქ ბალტისპირეთში აკეთებდნენ ძალიან კარგ რძის პროდუქტებს. Გადასარევს და გაჰქონდათ საექსპორტოდ სხვადასხვა ქვეყანაში ეს წარმოება გაქრა. სუნამოები შესანიშნავი ძინტარსის ქარხანა აკეთებდა, ფაქტობრივად გაქრა. პრინციპი ძალიან მარტივია, რომ თქვენ რა გინდათ ეს ყველაფერი ჩვენ შემოგიტანთ. ხო? ანუ წარმოება როგორც ასეთი ჩაკვდა და ეხლა ბალტისპირეთში დავუშვათ, რო ჩახვიდეთ და რო დაათვალიეროთ ეს ქვეყანა, ეტყობა ეცეთ, სახლები უკვე მოცვეთილი არის, ანუ იმდენი ფული არ იხარჯება რეინვესტიციაზე, უძრავი და განახლებაზე, უძრავ ქონების ბაზრის. ქონების. ხო. ასე რომ თქმა იმისა, რომ ბალტისპირეთი ყვავის ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ იქიდანაც გარბიან გარბის მოსახლეობა, თანდათანო ეხლაც კი პირველი ტალღა რო გავიდნენ ახალგაზრდები, ისინი არ მობრუნებულან უკან. ისინი დარჩნენ, განიბნიეს ევროპის ქვეყნებში. და ფაქტობრივად ეს სამი ბალტისპირეთის ქვეყანა ნელა-ნელა კვდება. ნელა-ნელა კვდება, იმიტომ რომ მოსახლეობა ბერდება და იქ გორგითხრათ, ავთენტური მოსახლეობა ძალიან-ძალიან მცირე. ლტოლვილების მხრივ როგორ არის საქმე? სხვადასხვა ლტოლვილები არ შეუშვეს, იცი, და ესეთ პატარა ქვეყანაში. ეს თვითონ პატარა ქვეყნებმა თუ ევროკავშირმა? ევროკავშირმა, ხო, არ შეუშვა იმ საშიშროებით, რომ ვთქვათ, ძალიან მცირენი არიან და ხო, განადგურებდა ერს, მათ ერს, როგორც ასეთი ამ ლტოლვილების შემოსვლა. თუმცა თვით ევროკავშირის ქვეყნებში ხა პარიზში რო გაიაროთ, ფრანგს ვერ ნახავთ, ხო? ეს სულ არიან შავკანიანები, ან თქვათ ინდოჩინეთის ქვეყნებიდან ჩამოსულები, ანუ არაბები. გავდოლია უკაცრავად, რეკლამა გამოუნდა შევწყვიტო, ჩვენ მალე დაბრუნდებით, დაგველოდეთ. ჩვენ კვლავ ბრუნდებით ეთერში ჩვენ სტუმართან, ლია ელიავასთან ერთად და აგრძელებთ საუბარს ევროკავშირის წევრობიდან მოსალოდნელი ბენეფიტებისა და უარყოფით იმ მხარეების შესახებ. გარდა აი ამ ლტოლვილებისა, თქვა ბალტისპირეთი ამ მხრივ გადარჩა. აი ეკონომიკაზე როგორ აისახება, აი ჩვენთან არის ხომ, თქვა საოჯახო რაღაც ფერმებია, თქვა ამს ვიწერთ, კვერცხს, ხორცს, ასე შემდეგ. აი ეს ისინი შეძლებენ ისევ გააგრძელო თავენთი ურთიერთობა, არის კიდევ ხო რაღაცა ხის აწავით ამზადებენ და ასე შემდეგ. აი ამ ტიპის საწარმოებს რა ბედიელი მსხვილებს გასაგებია უკვე. გაცრავთ. დიახ. ევროკავშირის გააჩნია სტანდარტები ყველაფერზე. დიახ. მათ შორის კვების პროდუქტებზე, სასტუმროებზე, რაღაც საოჯახო საწარმოებზე. ანუ იმისთვის რომ იფუნქციონიროს ნორმალურად, აი იგივე დავუშვათ სასტუმრო, ხო, მას ჭირდება უამრავი სტანდარტის დაკმაყოფილება, რომელიც საქართველოს პირობებში არის ფაქტობრივად გამორიცხული. ანუ თუ მთავრობა სერიოზულად მიუდგა ამ საკითხს, ასეთი სასტუმროები დაიხურება. ანუ ეს საოჯახო სასტუმროები, რომელიც ახლა ტურიზმიდან შემოსავლის ერთ-ერთი ძირითადი წყაროა. კი ბატონო, კი ბატონო, თუ სტანდარტებს მისდევენ, ეს სასტუმროები დაიხურება. გარდა ამისა, წარმოებული პროდუქცია, მასაც გააჩნია სტანდარტები, ძალიან მწარე სტანდარტები. აი მაგალითს გეტყვით, თქვათ კიტრი. ადრე ევროკავშირში იყო ასეთი სტანდარტი, რომ კიტრი არ შეიძლება იყოს ოდნავ მოღუნული, უნდა იყოს აუცილებლად სწორი და აუცილებლად რაღაცა ერთი ზომის. და იქ მერე ადგილობრივმა ქიმიკატებით და მე რეკა ერთ ძალიან სერიოზული შეხლა-შემოხლა მოხდა ფერმერებსა და ხელისუფლებას შორის, რომ მელმაც შედეგად გამოიწვია ის, რომ ეს მწარე სტანდარტი მე მოხსნეს კიდრებზე. მაგრამ
ყველაფერზე აი ბაშლზე არსებობს სტანდარტი, რომ ერთი ზომის, ერთი ფორმის უნდა იყოს, ერთი ფერის. Ну, ძალიან სერიოზული სტანდარტებია. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მიიღწევა ქიმიკატებით და სწორედ ამ ქიმიკატებით იქნება დატვირთული ჩვენი სოფლის მეურნეობაც, რომ სოფლის მეურნეობის პროდუქცია შეესაბამოს ევროკავშირის სტანდარტებს. Garda amisă, simarle unde e itcoas, rom sacartul și țar mai bune producție, pactul privat, arabi s-ar șcer de ba, rogurța seti. Da, axa obaria, aramarto, huinoie, bzet, conicit, huinoie, bigadis, magram, țalem, țire, rau, denubit, evrocav și rșii, zirita, da, truseti, cine ti da, echitken. Da, și eu spun, domnule, acu, uit, ca o să ne tușe, idle, ba. Acest seminar de vira, uit, le bisina, te salbat, ruati, tristina, de prangi, o tehnologie. Ღვინი ხა რეკლამა რო არ გამომივიდეს, არტო რომელი ღვინო და მან თქვა ფრანგი იყო თან რომ ქართული ღვინო იძლევა საშუალებას, ანუ ზოგიერთ ადგილებში მოწეული მოსაყურძნის მოსავლიდან დაყენებული ღვინო რომ შაქარი არ ემატება, ვინაიდან ისეთი კუთხით ურტყამს მზე, არ ჭირდება შაქარი, მაგრამ ჩვენ როცა გაგვაქვს ბაზარზე არ გვაძლევენ და უფლებასო დავაწეროთ რომ მხოლოდ ყურძნისგან არის დამზადებული, იმიტომ რომ არც ფრანგული და არც იტალიური ღვინოები არ არის დამზადებული მხოლოდ ყურძნისგან, დამატებული არის შაქარი და აი ამის უფლებას არ გვაძლევენ, იმიტომ რომ მაშინ გამოვარო ის ჩაწვებაო. ხო. Ანუ იცავს ევროკავშირის, ევროკავშირი თავის ბაზარს. ეს ბუნებრივიც არის და ეს ნორმალური არის. შევძლებთ ჩვენ თუ არა ბუნებრივი. ხო, ეს არის საკმაოდ დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ. Ну, გარდა ეკონომიკისა, ანუ ქავნელია, როდესაც ლაპარაკია სოფლის მეურნეობაზე და აი გარკვეულ თქვით, რომ შეიძლება 3-4 მილიარდი და ჩვენი სოფლის მეურნეობისთვის არ არის ეს მცირე თანხა, თუმცა მეურნეობის პროგრამულად როგორ დაიხარჯება ეს იქნება რაღაც სემინარები და ისევ მათი მენტორები წაიღებენ ამ ფულს, თუ ეს იქნება რაღაცა კონკრეტული უნარჩვების შესწავლა, მატერიალურ ტექნიკური ბაზის შექმნა, მიწის დასამთო ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ მიზანი თუ არის რომ ბაზარი გაჯერდეს ევროკავშირული პროდუქციით, ჩვენ უკვე გვაქვს ამ სოფლის მეურნეობაში რატო ხარჯავენ ფულს? Არ შეიძლება რომ ქვეყანა იყოს მთლიანად დამოკიდებული ფინანსურად ევროკავშირის დაფინანსებაზე. Ანუ შიდა შემოსავლის წყაროც აუცილებლად უნდა ჰქონდეს ქვეყანას, ხო? წინააღმდეგ შემთხვევაში ეს უბრალოდ მურთახორა ქვეყანა გამოვარდა, რომელიც არაფერს არ აკეთებს, ხო, მარტო ჭამს ევროკავშირის ფულს. ამიტომაც ხდება ის კი არა რომ დავშოთ წარმოება მრეწველობაში რაღაცა თანხები ჩადონ, ხო, ან რა, არა. Им на соплис მეურნეობა არის მათთვის პრიორიტეტი, ანუ მწვანე კიდე მაგ ჯამოს სხვადასხვა ზონის, ხო, ანუ მშიერი არ დარჩე, ცოცხალი გადარჩე და დანარჩენი არა. სამწუხაროდ ეს პოლიტიკა არის ევროკავშირის თვალსაზრისით გამართლებული. რა თქმა უნდა, გამართლებული, ამიტომაც არის. Და ეს ჩვენი აღთქმება რომ არიქა და გვეშველება, მე არ ვიცი საიდან მოდის ეს დაჯერებულობა, ალბათ ეს არის ინფორმაციის ნაკლებობის შედეგი. Ანუ დავუშვათ ჩვენ ევროკავშირში არ მიგვიღებენ თუ არ გავაუქმეთ კანონი LGBT პროპაგანდის აკრძალვის შესახებ. არასრულ წონებში. Არა აქვს მაგას მნიშვნელობა არასრულ წონებში. Არა, ეს კანონს ესე ოჯახური ღირებულებების არა არასრულ წონ და პროპაგანდისგან დაცვა. Გარდა ამისა, მარტო ამ კანონის გაუქმება არა, ეს არის ერთსქესიან პირთა ქორწინება, ოფიციალური ქორწინება, შემდგომ ამას მოყვება აი ამ პირების მიერ ბავშვის აყვანის უფლება. ანუ ხო, ეს იმდენად რთული პროცესი არის, რომელიც ძალიან არის ჩამოკიდებული ჩვენი საქართველოს მოსახლეობის ფსიქოლოგიაზე. ანუ აიტას საქართველოს მოსახლეობა ამას, რომ ვთქვათ, ჩვენ გვახსოვს 17 მაისის დემონსტრაცია რო იყო, ხო? ხო, ძალიან რთული ისენია შემდეგ. ხო, ეს ხო, ძალიან რთული მომენტი არის, რომელიც ასევე არის გასათვალისწინებელი. ანუ უბრალოდ, ხო, კიდე ერთი მნიშვნელოვანი ევროკავშირში უკვე გაისმის ხმები მასთან დაკავშირებით, რომ მათ უნდათ შექმნან საკუთარი ჯარი, ევროკავშირის ჯარი. Ну, через через дискуссии, ход дискуссиების დონეზეა, მაგრამ ცალკეული სახელმწიფო, ახლა პოლონეთი მაგალითად ძალიან სწრაფად ცდილობს რომ შეიარაღდეს და გაზარდოს თავისი ჯარი.
Tu ești mohteba, s-a cartul zalem țară dreși ceavar deba, da, hlobit ucrainist drelu deba, tu, cu at eurocaușiris ceari, da, ușot, teoriul a trus armă din s-a cartul și tu cantasta, ce a tvorat trus s-a cartul, a garsit, a garsit, a garsit, a Pevri informire bulo bari saciro, saciro aris discusie, saciro aris saubari, saciro aris azrebis gatsla, da mati șegereba, musahleobam ar icis, ubralut ar icis, ai, tu cot, engleselep skithon, engleselep seratu gavide nevrokaușiritan, ratu. Imitor mat pactu privat helpehe condat șegruli, da verat arebne sakutar politicas. Საუბარი იმაზე, რომ ჩვენი ქვეყანა იქნება დამოუკიდებელი, ეს გამორიცხეთ. გამორიცხეთ, იმიტომ რომ ის ვერ მიიღებს ისეთ გადაწყვეტილებებს, რომლებიც თქვათ ჩვენი ქვეყნისთვის იქნება სასარგებლო, მაგრამ შეეწინამდეგება ევროკავშირის მეინსტრიმს, ანუ მათ ძირითად პოლიტიკას, ხომ? ამიტომ საკითხი დგას ძალიან რთულად, ერთ მნიშვნელოვნად იმის თქმა რომ ევროკავშირი ჩვენ გადაგვარჩენს, ამის თქმა არ შეიძლება. მაგრამ კიდევ ერთ მნიშვნელოვნად თქმა იმისა, რომ ევროკავშირი ჩვენ დაგღუპავს, არა. მაგრამ ამის თქმა არ შეიძლება. ქალბატონია, ფაქტია, რომ ეს ქვეყნები გახდნენ ევროკავშირის წევრები, ფაქტია, რომ იმ ქვეყნების დიდ ნაწილში მიღწეულია კეთილდღეობა, იმ თავითვე სხვა პრინციპებით ვითარდებოდა ევროკავშირი და ახლა შეიცვალა, თუ რატომ არის ასეთი ძიმე სურათი თქვა ჩვენთვის, ანუ არც თუ მსუბუქი სურათი, ასე ვიტყვი და ფაქტია, მათ მიღწეული აქვს რაღაცა დონისთვის. ევროკავშირი იმაზე უკეთესისთვის, ვიდრე ჩვენ გვაქვს მიღწეული. ევროკავშირი როცა ყალიბდებოდა, იქ ეს ჩამოყალიბება ქვეყნებმა, რომლებიც უკვე იყვნენ ეკონომიკურად ძლიერები, უკვე. Ანუ მათი აყვავება ევროკავშირის პერიოდში ნამდვილად არ უკვე იყო ხო საკმაოდ ძლიერი ქვეყნები. Ну, მიუხედავად იმისა, რომ ეხლა ექმნება სერიოზული პრობლემები, ხო, განსაკუთრებით გერმანიაში, ხო, წარმოების ვარდნა და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ახლად მიღებული ქვეყნები, ისინი გურგითხრათ ვერ ჩამოყალიბდნენ როგორც მოწინავე და ძლიერი ქვეყნები, ანუ როგორც იყვნენ დაჩეჩენეკებულები, ისევე დარჩნენ. განსხვავება არაფერი არ არის. იგივე თქვა ბალტიისპირეთის ქვეყნები, ხო, რატო ვადარებთ, იმიტომ რომ ჩვენისთანა ტერიტორია და ჩვენისთანა ზონის და ნულოვანი, ნულოვანი წვლილი მთლიანში და პროდუქტში მსოფლიო მთლიანში. ანუ ფაქტობრივად არაფერს ვერ აწარმოებენ, ვერ ვითარდებიან, ცხოვრების დონეს ვერ ზრდიან. Არ ხდება ეს ყველაფერი იქ. დარჩნენ 20 წელი არიან ევროკავშირში და 20 წელი არის ფაქტობრივად ვერ განვითარდნენ. აი, ალბათ ჩვენც ეს გველოდება. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ განვლეთ ძალიან სერიოზული ისტორიული გზა, ბევრი შეცდომა გვაქვს დაშვებული, ბევრი სისულელე გვაქვს გაკეთებული, ხო? მაგრამ ქვეყანა მაინც წინ მიდის და ვითარდება. არ შეიძლება იმის თქმა, რომ დღეს არის უარესი მდგომარეობა ვიდრე ადრე. რა თქმა უნდა. ასე ნამდვილად არ არის. და ეს პროცესი არის გაგრძელებადი. ევროკავშირთან ერთად თუ მის გარეშე ჩვენ მაინც განვითარდები. აი ეს მეტად ამაკითხა ქალბატონია. სადაც ჩვენი ტიპის, ჩვენი განვითარების ზონის, ტერიტორიის მოსახლეობის, ანუ პოტენციალის მქონე ქვეყანა დამოუკიდებლად შეიძლება განვითარდეს ისე რომ არ იყოს რომელიმე კავშირში. Ჩვენ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვით, როდესაც საქართველოს სააკავშირო გაიყვანა ესენგეს ქვეყნების თანამეგობრობიდან. როდესაც შენ ხარ რაღაცა ეკონომიკურ კავშირში, თან ისეთ ქვეყნებთან, რომლებსანაც შენ ისტორიულად ჰქონდა ეკონომიკური კავშირები, ძალიან სერიოზული, ასეთ შემთხვევაში ქვეყანას ყოველთვის ექმნება სერიოზული პრობლემა განვითარებისთვის და ეს რომ არ ყოფილიყო, ჩვენ შეიძლება დღეს უფრო წინ ქონოდა და გადადგომები ბევრი. რა თქმა, არა მარტო ვაჭრობა, მთლიანად ეკონომიკური კავშირები ეს იქნება, თქვა ტექნოლოგიების გაცვლა, რაღაცა წარმოებები, ხელშეკრულებები, თუ არ ცდები თითქმის ყველა ყოფილი ანუ დსთ-ს წევრ ქვეყანასთან, თუ მეშლება. არა, არ გეშლებათ, მაგრამ მათ გააჩნია თავიანთი პრიორიტეტები, ანუ ჯერ
magati tavisi esti klubi da shemdgom tu rame darcheba ukve sva kveqnebisatvis. Saertot patara kveqnistvis დამოუკიდებლად ყოფნა არის რთული, მაგრამ არის შესაძლებელი. Მით უმეტეს ქართული გენისთვის, რომელმაც იცის კიცის და კიცმაწორზე, ანუ ისე მოიქცე, რომ არც მწვადი დაწვა და არც ჩამფური, ანუ საერთო გამონახვა, აი როგორ დავუშვათ თურქეთთან და რუსეთთან, ჩინეთთან, ხო? ეს არის ჩვენი ძირითადი სავაჭრო პარტნიორი, რა თქმა უნდა. მოქნილმა პოლიტიკამ შეიძლება ქვეყანა, რა თქმა უნდა, წინ წაწიოს, როგორც ეკონომიკურად, ასევე სოციალურად და პოლიტიკურად. Მაგრამ რომელიღაცა კავშირში გაერთიანებით აუცილებლად? Კავშირის საშუალებას გაძლევს შენ გააფართოვო შენი ეკონომიკური პოტენციალი. Უბრალოდ გააფართოვო. Და ხელმისაწვდომი გახადო, თქვათ, ქვეყნისთვის ფინანსები. ტექნოლოგიები, ყველაზე მთავარი არის ტექნოლოგიები, რომლებიც სამწუხაროდ საქართველოში არის. ესეთ ესეთი ტექნოლოგიებია, ვთქვათ, რომელთა გარეშეც ჩვენ გაგვიჭირდა. ესეთეს აბსოლუტურად ყველა ქვეყანა ეკონომიკურად ბევრად უფრო ძლიერი არის ვიდრე საქართველო. Და ეს არის სწორედ ის, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, სომხეთში უზარმაზარი ინვესტიციები შედის. სომხეთი საქართველოში შემოაქ სტაფილო და ჭარხალი და ათასი რაღაც, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. Ანუ სომხეთის ფეხსაცმელი საქართველოში ცნობილი არის. ძველი არ ვიცოდი. კი, ძალიან კარგად კერავენ ფეხსაცმელს და ასე შემდეგ. Ანუ მათ ხელი მიუწვდებათ იმ ტექნოლოგიებზე, რომლებიც ჩვენ არ გაგვაჩნია სამწუხაროდ. Ამიტომ, ნუ აზერბაიჯანზე ხო ლაპარაკეთ ზედმეტი, ესენი ნავთობზე ზიან და სუ სხვა ის არის კატეგორია, კი ბეტონო. ხო. გონიერი პოლიტიკა. როგორ გითხრათ, არის ესეთი გამოთქმა, რომ ძროხის, რა ქვია, ძროხის შულს, რა ქვია, დავიცხნა. ბოჭოლა, ხმა? ხო. მოალერსე ხმო ორ ძროხასგან წოვს რძესო, ხო? Ну, შეუძლია ამის გაკეთება საქართველოს, ოღონდ შეუძლია იმ პირობებში, როდესაც ის იღებს გადაწყვეტილებას დამოუკიდებლად და არ არის ინტერესებიდან გამომდინარე. Ხო, არ არის ვინმეს ქოლგის ქვეშ. Да. გადულია ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელსა და მსმენელს. ჩვენ ერთმანეთ შევხვდებით ხვალ 14 საათსა და 10 წუთზე დროებით.